გამარჯობა მეგობრებო, დაუბრუნდით Usa2Georgias unboxing-ისგან. ყოველთვიურად და დღესაც ასევე ტრადიციულად განბოქსავთ 3 ნივთს, რომელსაც ბოლოს გავათამაშებთ. Ну, ვისაც არ გინახავთ წინა ვიდეო, ან რა ვიცი, ვისაც არ მოგიგიათ წინა საჩუქრები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ანუ ახლებისთვის, რომ Usa2Georgia ყოველთვიურად აორგანიზებს unboxings, რომელშიც შედის რამდენიმე ნივთი და რომელსაც შემდეგ ვათამაშებთ თქვენთვის. ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. რჩევების სახით თუ რა ნივთი შეიძლება ყოფილიყო დღევანდელ unboxing-ში და კიდევ უნდა გთხოვოთ, რომ განაგრძეთ კომენტარების წენა, რასის წერა, რას ისურვებდით შემდეგ ვიდეოში unboxing-ად, რაიმე განსხვავებული საინტერესო გაჯეტები შეგიძლიათ გამოუშვათ. დღევანდელი unboxing-ის სტუმრები კი გახლავთ შემდეგი ნივთები. აი ესეთი საკმაოდ საინტერესო device-ი შეიძლება ესე ითქვას. ეს არის დურბინდი, ოღონდ smartphone-ზე ინტეგრირებადიც. მეორე, ეს არის ტიტანიუმის ყურსასმენი, aftershock-ი, რომელიც თქვათ ყურსასმენიც არ არის, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად მუშაობს. და მესამე, არც მეტი, არც ნაკლები, Mr. DJI Razer Telo დრონი, რომელიც საკმაოდ სმარტი და ჭკვიანია. რაც შეეხება გათამაშებას, სანამ გახსნას დავიწყებთ, ჩემი დანასად არის. მოდი ერთი-ორი სიტყვით ვისაუბროთ გათამაშების შეცვლილ წესებზე. ესე იგი, ძალიან მინდა რომ ყველა გახდეს გამარჯვებული, მაგრამ 3 ნივთი გვაქვს. თუმცა ძალიან მინდა რომ ყველა ჩემი გამომწერი, ყველა ჩემი პლატფორმის გამომწერი, ასე თუ ისე დასაჩუქრდეს. შესაბამისად, ესეთი იდეა მქონდა და Usa2Georgias დამეთანხმა ამაში, რომ 3 საჩუქრიდან თითოეული გავათამაშოთ სხვადასხვა პლატფორმაზე. მაშასადამე, აი ეს დურბინდი გათამაშდება TikTok-ზე. გავიდა TikTok-ზე, იმიტომ რომ smartphone-ი უმაგრდება და ასე შემდეგ, მაგასაც გეტყვით. აი ეს aftershocks-ის ტიტანიუმის ყურსასმენი გათამაშდება YouTube-ზე, აი ამ ვიდეოს კომენტარებში. და აი ეს Telos დრონი, DJI Telos დრონი გათამაშდება Instagram-ზე. რაც შეეხება წესებს, წესები არის ძალიან მარტივი. უნდა გამოიწეროთ Usa2Georgias Instagram გვერდი, ასევე უნდა გამოიწეროთ ჩემი სამივე გვერდი, Giorgi Danelias YouTube არხი, Instagram-ი და TikTok-ი და დააკომენტაროთ, რომ გსურთ მოგება. ხოლო Instagram-ზე და TikTok-ზე უნდა დათაგოთ ერთი მეგობარიც. მე კი ზუსტად 4 ივლისს საღამოთი ჩავუჯდები კომენტარებს და გამოვავლენ თითოეულ პლატფორმაზე გამარჯვებულს კომენტარებიდან რენდომაიზერის პრინციპით და დავაჯილდოვებთ, დავთაგავ და მოკლედ მოგიწვევთ მე აქ და აგერა. ავიღებ და ჩაგახუტებთ, როგორც ეს წინა თვეში მოხდა. ან გამოგიგზავნით რეგიონში, სადაც ხართ. რა პრობლემაა? ეხლა კი მოდი გადავიდეთ საქმეზე და დავიწყოთ TikTok-ის ნივთით, რატომღაც აქედან მინდა რომ დავიწყოთ. ესე იგი, დურბინდი, მოდი მეგობრებო თქვენ მოისვენეთ ცოტა ხანი გვერდით და გავხსნათ, ძალიან მაინტერესებს როგორ გამოიყურება, ფოტოებში მაქვს ნანახი და მინდოდა სულ მენახა რეალობაში. ოჰო, საკმაოდ გადაძეძგილი ჩანს. თან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ფრთხილად გავხსნა, რამე არ დავაზიანო, რომ მე ვინც მოიგებს, იმას ესე ვთქვათ, უნაკლო ნივთი შეხვდეს. ეს არის საკიდი, მოდი არ გავხსნი, არ მჭირდება. ეს არის ტელეფონის სამაგრი, გადამყვანი დურბინდზე, ალბათ. და ესეც მისი სიმძიმე, მისი უმძიმესობა თვით დურბინდი, თუმცა მოყვება დოკუმენტები, მენუალი გაიჭითა, როგორ უნდა გავაკეთოთ რაღაცეები, რა სად არის. თვალისად უნდა ჩავდოთ, რომ რაღაცები დავინახოთ და ესეც setup guide. როგორ დავაყენოთ smartphone-ი? აუ, ძალიან მაინტერესებს. ამოვიდეთ. მისი უბინოკლესობა. მისი უბინოკლესობა. Mr. Pepe Julia Ozima. ვა, ძალიან მაინტერესებს როგორ მუშაობს. აბა. Hello. აუ, ისე ახლოს ხართ მეგობრებო, გაბლიარულიები ხართ, მაგრამ ფოკუსი გვაქვს აქ. აი აქ აღჭურვილია ეს ბინოკლე ფოკუსით. ფოკუს გავასწორებ, ეხავე. მაინც ახლოს ხართ. აი, გამოჩდი, დავინახე კამერა. რას მიყურე, ბიჭო? აი, ძალიან კაი ტიპია, ბიჭო. ხო არ გადაო. $70 ბინოკლეს ყვალობაზე მე მგონი ძალიან კარგია. ოპტიკური შუშები გვაქვს, 102 1000 მმ. 1000 მმ-იანი ლინზა წარმოგიდგენიათ? მაგხელა არის. მზის დაბნელებას ამით უნდა გვეყურებინა და ეგრევე დავინახავდით მზესაც და დაბნელებას. მაგრამ smartphone-ის დამაგრება უფრო მაინტერესებს მე. ნახე, ქართველებს ხო არ მიყვარს ინსტრუქციის კითხვა და ჩვენი თუ ხდებით ყველაფერს. მაგრამ მაინც ჩავხედოთ მოდი იქ რა ხდება. შეგიძლიათ დაშალოთ ცალზე. დამაგარია, შეგიძლიათ დაშალოთ და მხოლოდ smartphone-ისთვის თუ აპირებ გამოყენებას გამოიყენო. მოდი ვნახოთ.
როგორ იმუშავებს ჩემს smartphone-ს. Როგორც იქნა დავამაგრეთ მეგობრებო და აი ესე გამოიყურება smartphone-ი დამაგრებული დურბინზე. მოდი ახლა გავიდეთ ერთად და ვნახოთ როგორ ჩანს შორი ობიექტი აი ამ ლინზიდან, რომელიც გვერდება საკმაოდ დაზუსტებით. წავედით. მოკლედ ახლა ამ ვიდეოს ვიღებთ 50 მმ-იანი ლინზით, რასაც თქვენ უყურებთ და ეს დურბინი გვპირდება ზუსტად 1000 მმ-ს. ასე რომ მოდი დავზუმოთ და ვნახოთ როგორ გამოიყურება, შეგიძლიათ შეიხედოთ აქ. ვაა, ბიჭო, ხო არ ღადაობ, ნახე რა მოზუმა ხალხო და ნახე სად ვიყურებით, ჩანს? ჩამახედე? აჰა, ეგ არის რეალურად სად არის შენობა და ეს არის როგორ ხედავს ეს დურბინი, ანუ ამ დურბინიდან smartphone-ი. და ასევე თქვენც. მოდი ხა გადავიღოთ ფოტო. ხალხს დიდად არაფუჭებს, ეხლა რა თქმა უნდა იდეალურად ისევე არ ინარჩუნებს, თუმცა ძალიან კარგი ხარისხია, გარჩევადი ხარისხია, შემიძლია განახოთ კიდეც. აუ, მე მგონი ისეთი კარგი რაღაცაა, რომ მეც სიამონებით დავიტოვებდი. TikToker-ებო, გაგისწორდებათ? ისე TikTok-ზე შეგვიძლია რამე ვიდეოები გადავიღოთ. TikTok იდეებისთვისაც საკმაოდ გამოსადეგია, ან მეზობლიდან ვინმე სათვალთვალოდ, ან ვინმე ცოლების დაკვირვების საყურებლად, ან უბრალოდ ჩიტების დასათვალიერებლად, როგორც ამას ინსტრუქცია გვეუბნება. ჩიტები დაათვალიერეთ ხალხო. მაქსიმუმ TikTok ვიდეოები. მეტი არა. ვისაც ამ დურბინის მოგება უნდა, TikTok-ზე ვიდეო დაიდება, დააკომენტარეთ და მოკლედ გამოვლინდება გამარჯვებული 4-ში. ეხლა კი შემდეგი ნივთი, ეს გახლავთ, აი ეს ყურსასმენი, ოღონდ ყურსასმენი არ არის, რეალურად სასმენია. იმიტომ რომ ვიბრაციების მეშვეობით გამოსცემს ხმას და ცოტა სხვანაირად მუშაობს, მეც ძალიან მაინტერესებს, დიდად არ ვიცი, ამიტომ მოდი ვნახოთ, გავხსნათ და შემდეგ უკვე გატესტვით, გამარჯვებულისთვის მიმინდვია გატესტვა. მისი ფასიც დაახლოებით 65-დან 70 დოლარამდე მერყეობს ამერიკაში. რა თქმა უნდა, ამას ბევრი წვიმიანი ხარჯი დავამატოთ და ეგ არის და გავხსნათ აი აქედან. სხვათა შორის ამ device-ის ბევრი სხვადასხვა ფერის ვერსია არსებობს, თუმცა ჩვენ ეხლა ამ მომენტში გვაქვს შავი, არსებობს მწვანე, რაღაცა თეთრი და რაღაც რამდენიმე ფერი. აჰო, ესეც ასე. საკმაოდ ხარისხიანი შეფუთვა არის. და ნუ ეგრევე ყუთზე აწერია რომ საუნდს გადასცემს თქვენი ყვრიმალებით. ალბათ cheekbones რაღაც აი ასე აი აქედან ძვალზე შეხებით და ვიბრაციებით გესმითო ხმა და ძალიან მაინტერესებს. Premium Pitch Plus stereo ხმა, sweat resistant, IP55 სტანდარტი აქვს, ანუ ვარჯიშისას, სირბილისას ოღონდ პრობლემა არ არის და ძალიან მსუბუქი ტიტანიუმის ფრეიმი, რომელიც გამოიყურება ესე. მოდი აბა ამოვიხოთ. Make sure you will see, ანუ აუცილებლად ნახეთო რაღაცა რა კარგი რამე არის. საჩუქრად მოყვება ამრეკლები ეს ხო მოვარჯიში ადამიანებზე გათვლილი. ანუ შეგიძლიათ ჩანთაზე დააკრათ, ველოსიპედზე დააკრათ, რა ვიცი, ყველაფერზე დააკრათ და მანქანა რომ მოგანათებთ, გაანათებთ და განსაკუთრებით საქართველოში საჭიროა მე მგონი ეს. ძალიან კარგი. ამ საჩუქრასაც გიტოვებთ, მე არ ვიტოვებ. თუ ამოვჭრათ და დავიტოვოთ, ჰა? რაც შეეხება უშუალოდ სასმენს. ყვრიმალ სასმენი რო იყოს, როგორ დავა? ყვრილ სასმენი. ლოყ სასმენი. საკმაოდ განსხვავებული device-ია, ჩემი აზრით. იმედია დატენილია, რომ პირდაპირ გავტესტოთ. სხვათა შორის ხელში საკმაოდ ხარისხიანად და ისე გამოიყურება მაღალ სეგმენტურ ნივთად და სხვათა შორის რაღაც მატოვი მასალა აქვს, საკმაოდ სასიამოვნო შესახები, რომელიც თითქოს არც რეზინია და არც პლასმასი. Nice. ჩავხტოთ. ვიბრაციით ლაპარაკობს, ხელს ვადებ. აი, გავიკეთოთ, მაგრამ მაინტერესებს. აი, აქ გაჭდება, ანუ ყურებამდე გაჭდებათ, აი. ყური თავისუფალი გაქვთ, გესმით რაღაცეები და პლუს ყურსასმენს უსმენთ ალბათ. ანუ თვითონვე device კი არა და ეს ნივთი ისეთია, რომ უჭერს ეს რაღაცა ესეთია მოჭიმული ტიპია, აი, ნახეთ, თავისთავად ეჭიმება და რაღაცნაირად ავტომატურად თავის ადგილს თვითონ პოულობს ყველა ზონის თავზე. უკან ცოტა დიდი მაქვს, ну, უფრო დიდია რომ სხვა თავგასებმას გაიკეთო ხოლმე, პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ ამ ადგილს თვითონ პოულობს და ჩაჯდა ესე ვთქვათ. მოდი ჩავხტოთ რაიმე ტრეკი, მაგალითად Kanye West-ის Hallelujah. ხათაო, ბიჭო. ან ჩაულებრი ხმაური ისმის, მაგრამ თან მუსიკაც ისმის. ხელს რო კიდე ვიბრაცია აქვს. ხო, ესეც ისმის. მოდი აუწიოთ თუ აქ აწევის. აი, მაქსიმალური. გესმენით? იცი? მოგასმენინოთ? ეხა ისმის, ხო? აუ, ანუ მაგაზე ხამაღლა კი არა.
ჩვეულებრივ გარკვევით და გარჩევით ისმის. ანუ ხომაღლაზე როცა არის, ხვის საუბარი არის ისმის, ჩემი ხმაც ძალიან ოდნავ მესმის. ძალიან კაია. მე და შევედი ეგრევე და კედივეთის ამოვარტყელო, აში და გამოვედი. ვიბრაცია აქვს თელევიზორს, რა ქვია, თივაის, აუ ძალიან მაგარია. Nice. მე მგონი რომ ვიღაცას ჩემს YouTube გამომწერს მაგრად გავმართლა აი ამ device-ში, იმიტომ რომ შეუძლია ნებისმიერ დროს ეკეთოს, გამოიყენოს, თან ესმოდეს ყველაფერი, თან ივარჯიშოს, არ ვიცი, იმუშაოს და თან ხმა ესმოდეს, უყუროს ფილმებს, მუსიკას უსმინოს, ითამაშოს და ასე შემდეგ. თან უსადენოა, რაც ყველაზე მთავარია, ხალხო. რაც შეეხება ამ ყურიმალსმენის, Aftershocks-ის ყურიმალსმენის მოგებას, ამისთვის უნდა დააკომენტაროთ აი ამ ვიდეოს ქვეშ, გამოიწეროთ ჩემი არხი, გამოიწეროთ Instagram-ზე Usa2Georgias აკაუნთი და მე რენდომაიზერის პრინციპით 4 რიცხვში გამოვავლენ აი ამ Aftershocks-ის გამარჯვებულსაც აუცილებლად. შემდეგი ნივთი. მაშა სადამე. Instagram გამომწერებისთვის, პერსონალურად Instagram გამომწერებისთვის Usa2Georgiasგან და ჩემგან DJI Rise Telo, რომელიც საკმაოდ კარგი ტიპია, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო რამის გაკეთება შეუძლია. 13 წუთამდე ფრენის შესაძლებლობა, 720p გადაღების შესაძლებლობა, smartphone-ზე დაკავშირების შესაძლებლობა, შესაბამისად live transmission-ი გაქვთ smartphone-ზე, საიდანაც ასევე მართავთ. უნდა ავაფრინოთ უეჭვად. ასევე რაც ძალიან კარგია, ეს დრონი რეალურად არის ნახევრად საგანმანათლებლო, მე თუ გითხავთ, რადგან დაპროგრამებადია, აი აგერად აწერია programmable SDK და შეგიძლიათ რაღაცა მისიები გაუწეროთ, იმუშაოთ, ისწავლოთ პროგრამირების რაღაცა პატარა საწყისები და უთხრათ მაგალითად, რომ 1 მეტრი წინ, 3 მეტრი გვერდით, მაღლა, დაბლა, ასევე აქვს hovering-ის ფუნქცია, შესაძლებლობა, რაც იმას ნიშნავს, რომ შეუძლია ქვედა სენსორების გამოყენებით და დახმარებით შეინარჩუნოს ერთ ადგილას თავი და რაღაცა საკმაოდ სტაბილური ტიპი იყოს. დიამეტრი თუ არ ვცდები 50-დან 100 მეტრამდეა, დიამეტრი გაფრენის შესაძლებლობა, სიმაღლე კი 10 მეტრი. თუმცა საკმაოდ გამძლე დრონია, შემიძლია პირადი გამოცდილებიდანაც თქვა, რადგან არ გავს რაღაცა არაბრენდირებულ random დრონებს, იმიტომ რომ არის ხარისხიანი, გამძლე, ჭკვიანი და რაც ყველაზე მთავარია, 1-2-ჯერ რო დაეჯახებით რაღაცას არ დაიმტროვა სამუდამოდ. ეგ აქვს, რაც ძალიან კარგია. ქვემოთ არის მოთავსებული სენსორები, როგორც ხედავთ, ერთი კამერა და ორი ინფრარედ სენსორი, წინ კამერა, თავისი დამცავებით, რომლის მოხსნაც შეგიძლიათ, თუ ძალიან მაგარი დაწმუნებული ხართ საკუთარ თავში. მოყვება ერთი ელემენტი სტანდარტულად, იმედი მაქვს დატენილია. ასევე მოყვება USB კაბელი, საიდანაც შეგიძლიათ დატენოთ და თავისი დოკუმენტაცია, რომელშიც აღწერილია ყველაფერი. ასევე მოყვება დამატებითად პროპელერები. მე მგონი, რომ Instagram გამომწერებს ყველაზე მეტად გაუხარდათ და გაუმართლათ უბრალოდ, რადგან ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საჩუქარი, რაც კი შეიძლება მიიღო ადამიანმა. მისი ფასი საქართველოში ზუსტად 400 ლარია, ანუ ბიუჯეტურადაც არ არის იაფი, შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ საკმაოდ ხარისხიანიც არის. მოდი ჩავრთოთ რა, მიდი რა გეხვეწები, დატენილი იყავი რა. მიდი. ჩაირთო. ურა. გაითიშა. დავტეროთ. ასევე ამ დროს გააჩნია ავტომატური მოუდები, რეჟიმები, რის მიხედვით შეგიძლია რაღაცა გაერთო და საკმაოდ კარგი რაღაცეები ნახო და ქნა. პირველ რიგში მოდი take off-ი მივცეთ ავტომატური. ცოტა მაღალს დიავიდა, ჩვენი ბრალი არ არის. მოდი გადავიღოთ და ვნახოთ თუ როგორ იღებს, როგორ ვიდეოს ხარისხი აქვს. რეკ. წავიდა. წავედით უკან, წავედით კამერისკენ, წავედით. ოპა. კარგ განათებაში საკმაოდ ნორმალური ჩანს. ესე შეგვიძლია ავიდეთ ზემოთ. და ვნახოთ რა ხდება პირდაპირ. ან ჩამოვიდეთ. ოპა, ნელა. ასევე მივიხედოთ კამერისკენ. ნელა. აი, ესე გამოვიყურებით კამერაში. მივიდეთ. და შეგვიძლია დავიჭირო და ჰოპ. ასევე აქვს ავტომატური რეჟიმები, რომელზეც სიტყვაზე უნდა მენდოთ, იმიტომ რომ ელემენტი უნდა იყოს დატენილი 50%-ზე მეტზე, რომ შეძლოთ ამ რეჟიმებით სარგებლობა. ეს არის სალტო, ხელიდან throw up-ი, სროლა და აფრენა და ასე შემდეგ.
მოკლედ, ესეც Instagram-ის საჩქარი, რომელზეც დაიდება ფოტო, პოსტი და უნდა დააკომენტაროთ, რომ მოიგოთ Usa2Georgias. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ამ საჩუქრებისთვის, ამ unboxing-ისთვის, რომ ამის გათამაშების შესაძლებლობა მოგცა. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დააჭირეთ subscribe ღილაკს, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. დროებით. Bam bam bam.